აი ეს დადიხარ ავტობაზრობაზე, მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, Toyota CHR-ი, რომელიც გამოიყურება აი ესე ლამაზად. აუ, რასაც ავტომობილს ვიზუალურად ვატყობ, ძალიან ბევრი დრო და ენერგიაა დახარჯული, რომ ამ მდგომარეობამდე მოსულიყო ეს ავტომობილი. აი ვიზუალურად გამოიყურება ძალიან მიმზიდველად. თუ არ ვცდები, ტიტანის გამშვები აყენია. რავი, მაინტერესებს ესეთი ამ გამშვების გამო პრობლემა იქნება ამ ავტომობილით ქალაქში გადაადგილება თუ არა. აბა კომენტარებში დაწერეთ, ვინ გამოიცნობს რა აყენია აქ, ეს რა არის. ეგ რაღაც ნიტრო ოქსიდ სისტემს აწერია, არ ვიცი რა არის, აბა. თქვენ თუ იცით, დაწერეთ კომენტარებში რა არის ეს. ეს ის არის, რაც მე მგონია. 1000 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო, ტესტ დრაივსაც შემოგთავაზებთ ამ მანქანის.